Taurundis, pirda pereter, și da, siemune, pit, armogit, kent, kada se miște umar, ne cim de bareț, mi dani nu sahelo, bist, ați zis, putem să hurste ca nos, levan piros menașul, stagoțet, mama. Mersfa da, gustul, da, albam. Dilam și tovis. Dilam, gluba, ce intas, cum robis. Pisa, gurt, Gheorghe Magnișna, trebuie să-mi sau brobt, sairot, trebuie să sau lebis, da, se vezi, azu gado, brebi, gonizie, bebi, șesahe. Pe urim raudaris, n-am tu la țairot, ca să-ți au lebi, mama, da, matmi martaris, hoada schoagoari, da, mochi de buleba, murți mune, s-a zugat doeba și. S-o ghid zalea skepticura, dar riscam să opilu, cu atâta, hai, divem, martis tu și vart, da, i-o, calta trebuie, au niște netoru, am marti, sami marti, de distre, da, se șemtec. Nu aris cu atâta proiseti, nici nu ni s-a irot, ca să-ți au lebi, rogorița aris ahalițeli, marhua și hoteba, este ca să-ți au lebi, da, i-o, beuris hoa. Ai rogori unde ai fost, cristianis, da, mochi de buleba. Să aerot că s-a ulea bismimar, trogorunda agnișnosis, camartele buliatoare, ca să cad negativuri, da, skepticuri, da, mochi de buleba. Să aca ulea se ti dresa s-a ulea bi, ta vis armașo bismizez gansa scura, da, birda bira se helis cura, da, ta se vas ta vis od marte buliararis. Old Sadamien, mă pierd, argi kneba, de sa zim sa zuga doi bași schorops, de sa zgai gepsul, mă arăți hra mai si piruli, mai si hra aprili, rastanari, dacă au și rebuli, rastanari, asoci rebuli, nu tu cuat, dresa sa ulis, dris maulenis, sahelicis, mă gram și să vom se cinar sub riotraris, virolic ce sună moidzius. Da, rodesat mai și ai mecneps, tau și tau odihida nițreba, misi adaptația în ignorireba, am să achit hisad min. Și ce-am trebuit și ce-au găsit să se au lăbi, brmadari, smartla, n-am bulat, ignorire buli, sunt ca, este au gănit not pirurg și ro, e scoil, trebuie să se au lăbi, radcmonda, tau și țarmu și obazgana birova, și mă gram, și se ne arăți mâine, ali samu ca la co, și se arăți ce-au lăbi, și s-a zugat doi bis, nați, ili rumul s-a zugat doi bis, și scorobt, da, unde au gănit not rom, rode să ce-au muca la cheut, maradis obisatuis, Amazobași, ce am scorupta, mucala, ce am tot sopel și ce am teli interesevirat, cum am tot sopel se uli araris, tum saha, agopna, agmuk medeba, im sahureba, arat salsahat, trois gatarebas, am gargouli saugunis, gargouli periodis, sadat sadamien scopna uceus, aramed im gzis dat ovebas, im qualis armistuas, romazet ce am sugan, an ce am gurdit, mama alma, ademeneba, unda iarul. Și să bami sad, când cu martebs, gargoul zilat, mocala cheuba, cristians, mi-o credea o timp să rog, cristianul tezisia să te iarom, rutsuli, scheul și, da, dgmurebi, am cuernat, mi-o credea o timp să ce am gândit, mocala cheuba, da, te lirigi aspecte, bitun da, zneobrevi sa kit hebi romelț, religii, am uhat ulebari, i sam cuernul sa kit heb sa heba, am cuernul copa sa heba, da, a când am găsit dinare, absolut urat, level opil, ignorire boli, araris. Tău stau de martebs, adam ești ceaier, tot stel regim, s-a kitrepsi, romelic mi s-a mocat la coșeg nebas, dar ar colți la subhedul obaz, azi nebas de cultura, ca s-a zvrost a așenebs. Am dat manu na muidzi, zi si ni rași, mi gomare obzratum, dar de bar, istui star de ba, da, tău stau de tau si mocat la cheobriu, individualul poziție, da, pixirozim s-a kitrepsi. Ce nu s-a obrzit la tema sa aerot, că s-a saule, mă gram, ai sa sule, rosa trășeve hot, Hșira Daris Holmerom, Șinar Siaxen, tot un avicio de tras zoim, tot cu atât cu citrom, Aris Barbaroba, s-a avnișit, tot ho, zirta accent, Aris Holmer, Gadasuli, Lobiane, Bist Hobaze, tumca mi si Șinar Si Guavis, Leba, Radresa Saulia, Raunda Arinis, ne bude staro, Gurunda Gadataros, es Adamian, ho, a ja mastan mi marteba și rasi tuit, a kac Aris Tuara, a kac Gadac Tome Bida, stari Shehedule Bida, Igue, Aras Ori Arinis, no, a matu interesa Saulisa, Congratulat religiului să am ce-mi provași. Tău stau de clarul ca adămea să aresmeis, spune brăuia versă ziere ba imas, ristui să-ți mitis. Trebuie să stau lis gandi de bă, tana ziere ba hteba, mi si arsi și stau lis, mi im maulenis, im izm nișno lobis, codnisa, da tu tău stau de adămea maț, ina sa ar moidzia, am gol și-mi provași, rodisa cutui sa hureba zi miua, situația am ce-mi provași, aha religiului va să ne miua, Ik tel rigi gamun khat vel dghes es saulebi amashi agzraws da azrs mashin is una mevides sakhshi da serialis natsulat moizios tavis bibliotekidan ra sheizleba rom moipovos mis shesakheb da amiti gairmaos da karkulzulat momzadebuli mevides
საერთოდ შესწავლებთან დაკავშირებით კი ამგვარად ვიტყვირო. Ამ ჩართულობას გვერდი არ უნდა უაროს ადამიანმა. Zogadat samsuharot xteba khome sruli ignorireba vtqat ragatsa mekhanzris dghe ari politsiis dghe ari khalta dghe ari tu ragatsa dakavshirebuli me vfikrop rom martibt mat misul gamozieba da dakavshireba khshi shemtkhovashi ratkomunda aris iseti dghesasaulobi romlebits garkvol ghimils itsves titkos dadebits aris amopharebuli egrezodebuli valentinoba romelis absoluturat absurdulia da saertot vtqat tsminda valentines ხსენებასთანაც არანაირ კავშირში არ არის. გაურკვეველი წარმოშობა. Ну, საერთოდ უბრალოდ ვერც წარმართულ დასასწაულთან სინთეზს ვერ ვიტყვი. Ну, ადამიანთან მოგონილია. Ну, თქვა შეიძლება ადამიანებმა თქვა დაასახელონ რაღაცა იწერი სიყვარულის დღე, თუმცა ამას რაღაცა ფორმა, რაღაცა არეალი უნდა მიეცეს მიმართულება, რომ დაკონკრეტდეს რაღაც მეტად განუსაზღვრელი და აბსურდული. Da, sa sa cilu ca aris. Nu, am sunt cu ești, sunt cu pironevi subiectis gata sa cote ea, am dinat mona zile oba sa mașii mi-e răs, tu mi-a gă ești rame sui tu. Adamian mona zile oba mi-e răs, ima și rat sa ești ca mult genara, mi-e picro absurdu ea. Mamă, ai tu sa ubrobt și ne arsi, ce odini sa auzile de bulo baze, nu vii ce odet rasa agune și ne-au tăho, ai magali ta țaierot găsa sa ulep stu mi-u brunta bit, stare da, ai armoșoba ai tu sa ume, ești sa adamian epși da, ai negativ organ sa obastu, ati gue, რომამართან დაკავშირებითაც ეგ შეიძლება ვთქვათ, ვისი დაარსებულია, ვისთან ასოცირდება გვახსოვს, სწორედ ამიტომ გარკვეული ნაწილისა ადამიანებისა, ადამიანების გარკვეული ნაწილის მიერ რაღაც იგნორირებულია და ნეგატიური განწყობა აქვთ მათ. იგივე სიყვარულის დღეზე თუ საუბრობდით 14 თებერვალი, ხო? აი, აქედან გამომდინარე არის ხოლმე, ზოგს აქვს იგივე განწყობა, სხვათა შორის 9 მაისთან მიმართებითაც ესეც უნდა ვთქვათ. Șinarsidan gamomdinare, sorret. Getqot ekhla, shin shemtkhovashi bolo or es gansakutrebit samzoharo 9 maisi 31 8 marti, 1 maisi da 9 maisi, ratomvats tsalsagad komunistdan da ateistdan tors qobastan ar dakavshirebuli. Me getqot rom metad aramartebuli ari. Is molenebi romelis tvkat pirlom gansakutrebit 1 maisdan da რვა მარტთან დაკავშირებით წარიმართა, ეს სულაც არ უკავშირდება კომუნისტურ წყობას. Მე შეგახსენებთ, რომ კომუნიზმი ძირითადი მოძრაობა, ძირითადი ინტერესი, როდესაც მისი აღორძინება დაიწყო, ეს არის მე-19 საუკუნის დასაწყისი, ხოლო ფაქტიურად მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში მიმდინარეობს ის პროცესები, ასეც ქალთა დღე და მშრომელთა დღე ქვია. Ორივე სხვათაშორის პროფკავშირებთან არის დაკავშირებული. Იქ პირველი 8 მარტის შემთხვევაში, როდესაც ქალთა უფლებები არ იყო თანაბრად დაცული მამაკაცებთან ერთად, შესაბამისად სამუშაო საათები მეტად განსხვავებული იყო და ანაზღაურებაც მეტად განსხვავებული იყო. პირველი გამოსვლები თუ სწორად მახსოვს 1858 წელს დაიწყო და ეს ხდებოდა შუა ამერიკაში და ევროპაში და არანაირ ყოფილ რუსეთის ტერიტორიაზე, რადგანაც რუსეთის ტერიტორია იმ დროს მეტად ბნელ სივრცეში იმყოფებოდა და გავიხსენოთ, რომ ჭყალებში გადავარდა ბატონყმობა 1864 წელს. ჭყალებში გადავარდა, რომელ ადამიანების უფლებებზე იქნებოდა მაშინდელ სივრცეში საუბარი, ძირითადი არეალი კომუნიზმა სწორედ აქ ჰპოვა. ანალოგიურად 1 მაისსაც, როდესაც მოხდა, ეს იყო ლოს-ანჟელესში, იქიდან დაიწყო ამერიკაში მოძრაობა, სადაც მოითხოვდნენ მშრომელთა უფლებებს, მშრომელთა დღეს აღარ აღვნიშნავთ პირობების დაცვას და საინტერესო პარადოქსი ის არის, რომ თავისუფლების რუპორი, ეგრეთ წოდებული ამერიკის შეერთებული შტატები დღეს და სხვათაშორის ბრიტანეთიც აღარ აღნიშნავს ამ დღესასწაულს, რადგანაც იქ შემდგომში კომუნისტებთან ასოცირდა, თუმცა მათ არანაირი კავშირი არ აქვს გარკვეული სოციალური წყობა, რადგანაც სოციალისტური დამოკიდებულება, რადგანაც პოსტსაბჭოთა კავშირში იყო, ზოგადად საბჭოთა კავშირში იყო, იქიდან გამომდინარე მათ კომუნისტური იდეასთან გაიგივეს, უნდა ამ შემთხვევაში ეს ამერიკის მე-20 საუკუნის ისტორიაში უნდა ვებეძებოთ ამის გამოძახილი მათი მკვეთრი დაპირისპირება, რომელიც კომუნისტური აზროვნების მიმართ იყო დამოკიდებული და დღემდე არსებობს ეს შიში. Ну, რა თქმა უნდა, მე კომუნიზმის აპოლოგეტად არ გამოდივარ. Ну, ამ შემთხვევაში საბჭოეთის და არა კომუნიზმის აპოლოგეტად არ გამოდივარ, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს მოძრაობა რეალურად იქიდან დაიწყო და თუნდაც 8 მარტი
ეს იყო ერთ-ერთი ქალის, კომუნისტი ქალის, რევოლუციონერი ქალის შეჭევა ლენინთან, ლენინის მიმართ, რომელმაც მას ეს ყველაფერი აუხსნა და მაშინ საბჭოთა კავშირში იგი გამოცხადა როგორც თავისუფლების დღეს, თუმცა 1965 წლამდე იგი დასვენების დღეთ, უქმე დღეთ არ ითვლებოდა. Ანუ რა რომ რეალურად მიუხედავად ამისა რომ ესა თუ ის ლოგიუნზუნგი იდეა შეიძლება რომელიმე წყობა, რომელიმე პოლიტიკურმა იდეოლოგიამ აზროვნება მაიტაცოს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ იგი სათავეში მავნებელია. თავისთავად ქალთა დღეს, დედათა დღეს უნდა აღენიშნოს. რა თქმა უნდა, ყოველი ღვთისმშობლის დღე, ყოველი წმინდის ქალწულის დღე, თავისთავად ღვთისმშობელი გარკვეულწილად ის დედათა მიმართაც გადადის, სადაც ღვთისმშობელი დედათა მფარველია და სახეა დედობრივისა და სამყაროში უზენაესი და უსესნოესი დედა თუ ინო შეიძლება გავხსნათ, ის ღვთისმშობელია და გარკვეულწილად ჩვენ შეგვიძლია დედებს მიულოცოთ, ვუსურვოთ მსგავსი დედობრივი მზრუნველობა, სიწმინდე, შემართება, სიმტკიცე, სიყვარული, სათნოება, მაგრამ ის რომ თქვათ, თუმეტეს აღსარებლობის თვალსაზრისით ნეიტრალურად შეიძლება შემოიტანოთ და ამაში საზოგადოების მთელი ქვეყნის ყველა ნაწილი ჩაერთოს, სავსებით ბუნებრივია, რატომ არ შეიძლება ადამიანმა პატივი დასდოს იმ ცნებას, იმ მდგომარეობას, რასაც დედა ქვია. ანალოგიურად 8 მარტსაც დავანებოთ კომუნისტებს თავი და დავანებოთ ლენინს თავი. ვახსენეთ, რომ ის მათი დაფუძნებული არ არის, მათი მოგონილი არ არის. რატომ არ შეიძლება, რომ ჩვენ ქალებს ანგარიში გაუწიოთ და პატი მივევაგოთ, რომლებიც ჩვენ ცხოვრებაში, რომელთაც ჩვენ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი წვლილი შემოაქვს. სასახამი დგომაც არ არის, სწორი. Და ანალოგიურად შრომელთა დღე, რომელიც 1 მაისს არის და 9 მაისზე კიდე ვიტყვი, ნუ თუ იმეს ენა მოუტრიალდება და კიდევ იმის განმარტება ჭირდება, რომ აქ არისო კომუნისტურ წყობასა და ფაშისტურ ცალსახად ამორწყობას შორის ომი, ეს იყო მსოფლიო ომი, სადაც იყო მასათა გადარჩენის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. და 300,000 ქართველი შეეწირა. რა თქმა უნდა, რა გინდი იქ თქვა, სხვადასხვა აღსარებლობები ყოფილიყო, რა შუაშია იგი, ამ შემთხვევაში რელიგიის მიუხედავად ებრაელების ასიმილის მოხდა, განადგურება მოხდა მათი, გენოციდი მოხდა, რაც თავისთავად მიუღებელი და შეუწყნარებელია. ის იყო ბრმა მდგომარეობა. რა თქმა უნდა, მაშინდელმა მსოფლიომ ნაკლები ბოროტება აირჩია იმ დიდ ბოროტებასთან, უფრო მეტ ბოროტებასთან შეფარდებით, მაგრამ იქ აღნიშნოთ, რომ თუ კი რომელიმე ქვეყანის უშუალო ტერიტორიაზე არ მიმდინარეობდა სისხლის ზღვა, ეს იმას არნიშნავს, რომ ის ომი ჩვენ არ გვეხებოდა, ეს პირადად ჩართული იყო. რომც ჩვენ არ ყოფილიყავით საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, ის ჩვენზე მკვეთრად აისახებოდა. მეცაც ვიტყვი, შესაძლო არის მე რომელიმე მეზობელ ქვეყანას ჩვენ საზღვრებზე გადმოებიჯებინა, ამის ისტორია ვიცით, მათ მხოლოდ და მხოლოდ ჩიში აკავებდათ, რომლის გამოც მან ნეიტრალიტეტი გამოიწვია, თუმცა ვიცით ჩვენ, რომ ჰიტლერული გერმანია მას ალიანსში შესვლას თხოვდა იაპონიას მსგავსად, მაგრამ მან თავშეკავება ამჯობინა, რადგანაც იცოდა უკვე რუსეთის ხელი მოხდებოდა. ჩვენ უბრალოდ ცალკეული ვითარებების დამთხოვა აგვაცილა უშუალოდ ჩვენ ტერიტორიაზე ომი, მაგრამ ეს იყო მსოფლიო ომი, რომელიც ხვალეზე ჩვენ კარზე შესაძლო დიდი ჩოლობრივად შესაძლებელი იქნებოდა, რომ წარმართულიყო და გამარჯვების დღე ჩვენ არა საბჭოთა კავშირის გამარჯვებას აღნიშნავთ, არამედ იმ გამარჯვებას, რომელსაც ამდენი უბედურება მოქონდა ამ ომზე და თავისთავად ამდენი ადამიანი დაუკავშირდა. მე ვიტყვი, რომ იმ ადამიანებს, რომლებმაც თავი დადეს, ჩვენზე ბევრად ახალგაზრდები იყვნენ. Ну, როგორ გითხრათ, ნახე ასაკით რომ ორჯერ ნაკლები, 18 წლისები, 17 წლისები, 20 წლისები, ზოგმა დაქორწინებულები, მას ოჯახები მიატოვეს, ზოგმა დედმამა და ძმა, ზოგმა სარჩენი საკუთარი დედა და უბლა დატოვა ოჯახი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მათ საკუთარი პირადი ახალგაზრდობა, სიყვარული, მთელი ემოციები, ოცნებები უარყვეს და წავიდნენ და ხშირად ბევრი უსახელო და უსაფლაოდ არის დაკარგული და დღეს ის ვინც შემორჩა, ჩვენ მათ მიმართ უდიდესი მოკრძალება და პატივისცემა გვმართებს. ანალოგიურად ვიტყვი, თუნდაც ბოლო ბრძოლებში თქვათ, რომ აგვისტოს ხდენება იქნება თუ სხვადასხვა, ჩვენ უდიდესი მოკრძალება გვმართებთ მამპირონებებისადმი და თავისთავად ამოჯახებისადმი და ეს ღონისძიებანი მე ვფიქრობ, რომ სათანადოდ უნდა აღინიშნოს და ერთსაც ვიტყვი, ხშირად შემთხვევაში ჩვენ უყურებთ ხოლმე სამოქალაქო ხელისუფლება რას მოიმოქმედებს. კარგი იქნება მათი უფრო მეტი აქტიური ჩართულობა, მაგრამ მე ვიტყვი, რომ ასეთი სახალხო დემონსტრაციები
ჩვენი კანონით, ნება დართულია, გარკვეული შეძლება, უფლება, შესაბამისად, მისი გამოხატვა შესაძლებელია, თქვა საჯარო დაღვრილი, თუნდაც იგივე სამრევლოების თვალსაზრისით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, და ქრისტიანი იქნება თუ არა ქრისტიანი, საზოგადოების ნაწილს გაურთიერთჩეთ, ახმები, თუნდაც სამეზობლოს თვალსაზრისით, შეუძლია ცალკეული ჯანსაღი ღონისძიებანი დადგან, რომლითაც თქვათ, აქცია გამართება მათი თანადგომის დახმარების პატივისცემის ყურადღების მათი გარკვეული ვთქვათ პრობლემების გარკვეულწილად მაინც მოგვარებით და ასევე საზეიმო ელფერი სადაც გავიხსენებთ თითოეულ ასეთ მოვლენას Nu ძლელი ახლა ამ შემთხვევაში ისევ ეს ამოქალაქო პრეროგატივას, სახელმწიფოს პრეროგატივა, როდესაც თქვათ უქმე დღე დანიმად გამოცხადება და ძნელია ყოველ დღე თქვათ მართლაც სახანძროს უ საპოლიციო იმას ეებსახურება, მაგრამ გარკვეულწილად აქცენტი მაინც შეიძლება გაკეთდეს, რაც თავარია ჩვენ უნდა ვიცოდეთ და არ შეიძლება შემოვიფარგლოთ მხოლოდ და მხოლოდ რელიგიური აზროვნებით, არ შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთვის იყოს რომელიმე წმინდანის დღესასწაული მნიშვნელოვანი, მაგრამ იმ პოლიციას ახლა რამდენად ემსახურება ეს ცალკე პრობლემა არის შეიძლება ბევრს საპოლიციო ინსტიტუტის ადმინ ნეგატიური განწყობილება აქვს მაგრამ თავისთავად როგორც აზრი და არსი საპოლიციო ინსტიტუტის არსებობის არის დადებითი ანუ ყველაზე უფრო ნეიტრალური თქვა თუ ვინმე კიდე არ დამეთახმება მაინც სახანძრო ჩვენ გვმართებს იმ ადამიანებისადმი პასუხისგებლობა თუნდაც ის მთელი ერთი კვირა ორი კვირა და მერთვაკნას რომ ახლაც ისინი უზაქმოდ იყვნენ ჯობს არიან თქვა თუ დაუსაქმებელნი საჭირო შემთხვევაში ისინი მიდიან ჩვენ თანადგომისთვის და მიდიან მსგავსი და მსგავსი ახლა ექიმის დღე იქნება თუ რა იქნება და ჩვენ გმართებს მათთანი ყურადღების გამოხატვა ისინი რომლებიც პირდაპირ თუ არაპირდაპირ გზით ჩვენ ცხოვრებაში არიან ჩართული მოკლედ სა ქრისტიანული პოზიცია როდესაც ჩვენ სხვას ანგარიშს უწევთ და ჩვენ სხვას პატივს უწევთ არ თქმა უნდა და თქვენ საუბრიდან გამომდინარე შეგვიძლია ის აზრი გამოვიტანოთ რომ ცალსახად ნეგატიური დამოკიდებულება არ არის გამართლებული და სწორი მითუმეტეს გამოძიებელი და არასაკმარისი ინფორმაციის შემთხვევაში და მითუმეტეს ნებისმიერი დღე რომელიც ერთმანეთის პატივისცემის კენ არის მოწოდებული სიყვარულის გამოხატვისგან სიტყვის გამოხატვისგან რატომ უნდა ეწინა მართლაც ზოგჯერ არსებობს ხოლმე ახლა მე ვერ დავკონკრეტდები ცალკეული დღესასწაულები რომელთაც წარმომავლობაც მართლაც რაღაცასთან ასოცირდება ნუ ახლა ბოლო-ბოლო რო ვთქვათ 25 თებერვალი მაგრამ ამისი საფუძვლიანი გამოკვლევაა საჭირო და ამის შემდეგ უნდა დააფიქსირო პოზიცია. უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ საერო დღესასწაულებზე და საზოგადოებრივ ღონისძიებებზე საუბრობდა წყნეთის წმინდანის სახელობის ტაძრის თვალსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი. 20-ის დროა განთიადის ეთერში 9 საათი მოახლოვდა ერთად აღვაცრულოთ 7 გზის ლოცვა და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში ძვირფასო ტელემაყურებლებო. დროებით.